ჩვენ დავამთავრეთ სატელევიზიო კარიერა. და ნინო მევიდა დღეს ბარგის წასაღებად. ნინო, რას იყურები? არაფერი არა მაქვს და გამოსაცხებელი მზით. ამეიღმა რას მალა? ო, კაი რა. ნუ იცი ყველაფერი. ჩემი ჩამაკუწკუწე ყველაფერი და მიმაქვს. გამოამზევრე. ო, შენს მაყურებელს გუხარდება. ამოაცოცე ნინო, ამოაცოცე, ნუ გერიდება. აი რაია გუჩია? აი ნახე. ეს მემზადებოდი განსაკუთრებული დღესასწაულისთვის. და აღარ მოგესწრო? აღარ მომესწრო. ვეღარ მომესწრო. ნახე რა არის. ციცინათელები? ეს იტალიიდან იცი როგორი წერილი მოაყოლა იმ გოგომ სიყვარულით და აი არ ვიცი. აი ეს ნახე. ნინო, არც ეს არ კეთები, აგიც არ მოგესწრო? არ მომესწრო, შეხედე ეს ჭიამაიანი. აი ნახე როგორ არის. ამეიგე, ყველაფერი უნდა მევიღო? რა ვიცი, აინტერესებს შენს მაყურებელს. რაია? საბანია? ნა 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 ნა. რაია, საბანია? საბანი კი არა, დამაგრებულია ამას, შეხედე რა. შეხედე. ხედავ, ხედავ. ბარდებსა და გვირილებში. აი ამ მხარზე რომ მეიფარო არ შეიძლება? რაღაცა უნდა მოუფიქრო ამას, დანიშნულება მივცე და აგერ მე ხომ გაჩუქე. შენც კი, ესენი შენ მაჩუქე, ეს ჩემმა ბიძაშვილმა გამიკეთა, ეს ჩემმა ლეილამ და რა ვიცი, ყველა სახელი ქვია აქ. ყველა, იცი რამდენი გამომიგზავნა ემიგრანტების არის ყველაზე ბევრი. მეიფარო მხარზე, მეიფარო. არ მინდა. კაია, ნახე მოგიხთება, დაგშვენდება. ასე ცალ მხარზე ინდურად. დარარი. ახლა აგი მაქვს კიდე მეორე მხარეზე ამას მე ვიფარო. ა კიდე მეორეც აი მე არსებობს? შენ ეს არ იცოდი. მაგი ბუნდები ეს დამრჩა გუუკეთებელი. დედა ჩემი სიკვდილი. ეს დამრჩა ზური გუუკეთებელი. მაძალე უნდა გევიკეტო ახლა მაინც. ნინო, ბათუმში რომ კაცი იარება, იმას გავს. ასე რომ აქ ვერ ვხვები რომ არა, აქ. ჩემთვის ბათუმი არაა ჩემთვის შორე, აი ესე. ვაიმე როგორი ის მქონდა ჩემი სცენარები და არაფერი ჩამივარდა თალ. არაფერი. აფერი. დარჩა აი ვარდები იმან. ამიტომ მაწი მოგვეციეთ ინსტაგრამზე. როგორც ჩემი ჟურიკო იტყოდა, მაგრამ გურულს რომ ახჩოვენ, იცი ის ახჩოველაზე? ბრძანეთო ბოლოს სიტყვაო და გამევიდა რიხიანი და ყველა ელოდება რაც ხას იტყვის და ბრძანეთ ბატონო, მომეწიეთ უკანო. მომეციეთ. მომეციეთ და ეს მინდოდა ძალიან გულით. ესეთ გამეკეთებია და არ დამცალდა, არა. ნახე, ესეც მინდოდა, ესეც დამრჩა. რამდენი ფული მაქვს გადაკეტილი, არ იკითხებ. აი უნდა ამოვთვალო ერთი დღეს და კომპენსაცია მევითხოვო. ამეიღო უნდა, ამეიღო. ამევიღო, ჩემი ამოღებული არ გეიშვა. აი ნახე რა ლამაზი. რა ფერ ცანცალობს ბურდღები ნახე. არ მოგწონს? ეს ამას შენ რას უძახოდი? კუჭმაჭი. კუჭმაჭი. ნინო დღეს აი კუჭმაჭი გეიკეთე. ნაირ-ნაირი რომელი ფერი გინდა სულ და ეს რატო გამომიგზავნა არ ვიცი. ეს ეტყობა უკრაინულს რო ვიცეკვებდი, ასე ესე მაშინ უნდა მექნა. არა, ეხლა ხარ შენ ჯონსონა, ნამდვილი ჯონსონა. რა ფერში ვარ, იცი მუყურებ ხან. კაია? ახალია, კაია? მოგწონს? ასე გეიარებ ბაღში და იძახი ახლა. კაია? ვაიმე ეს დამრჩა კიდე აგერ მაქვს, ჯერ ეს არ იცი. ეს. აგ ეს რეიზა გვიმალავდი ნინო. ბიჭო, ყველას ხო ვერ გავიკეთებდი და ნელ-ნელა ვიკეთებდი რიგრიგობით, არ მაგცდიდით თუ არა თქვენ. შეხედე ახლა აგენს. დეთა დეთა დეთა. აგენს შეხედე, მაგი ეს ხომ მეკეთა. გეკეთა ბუხართან რომ გეკეთა მარტო ერთი ეს მეკეთა, ერთი, ეს არ მეკეთა, ეს ზაფხულისთვის ვინახავდი. ესე მინდოდა რამე ესეთი გამეკეთა. არაფერი, არ გინდოდათ და იყავით მასზე. დამრჩა. აი გამოსავალი არა ეზოში უნდა იარო ახლა ახლა მას გემიკეთებ და მეზობლებს გადავრევ. მე ამას მივცემ თავის მიმართულებას. დაგვიმთავრდა მუზეუმს გავაკეთებ. დაგვიმთავრდა შოუ. მუზეუმს. შოუ ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ტყუილს. ტყუილს. აფერისტობა. აფერისტობა. ბიჭო, აგი აფერისტობა, ნახე რა, რა ფერი ყვავილები მეკეთა. ხო, მაგრამ აი ჩემთვის ყველაზე საყვარელი არის აი კუჭმაჭები. აგენზე ვგიჟდები. ხო, აგენზე ვგიჟდები. კრებდეშინის კუჭმაჭები, გიჟდები. კრებდეშინის კუჭმაჭები, ნაირ-ნაირები და ხავერდის კაბები რომ მაქვს, იქ ცალკე ამბავია. იგი ცალკე, მაგი ცალკე, ხავერდის კაბები ცალკე გამოამზევრე. დამთავრდა შოუ. დამთავრდა აფერისტობა. არ გაბრძანდებოდა. სულ კარგად იყავით.